დღეს 7 მარტს საქართველოს ეროვნულ გმირს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს ყოფილ თავმჯდომარეს ჟიული შარტავას 91 წელი შეუსრულდებოდა. ამ თარიღთან დაკავშირებით საქართველოს ეროვნული გმირის ხსოვნის პატივსაცემად მის საფლავზე დილიდან შეიკრიბნენ ოჯახის წევრები, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები და რიგითი მოქალაქეები. გარდაცვლილის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი ილორის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა ლევან ჯანაშიამ გადაიხადა. აქ შეკრებილებმა ჟიული შარტავას საფლავი ყვავილებით შეამკეს და მის ხსოვნას პატივი მიაკეს. პანაშვიდს ესწრებოდნენ ჟიული შარტავას შვილიშვილი, პარლამენტის წევრი ლიკა შარტავა, საქართველოს განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილე გიორგი ჯინჯარაძე, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან გალობლიშვილი და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წევრები. 7 მარტი ჩემთვის ძალიან ბევრ ემოციასთან არის დაკავშირებული. ჟიულის შემართება, გამბედაობა, ეს არნახული უშიშარი სულისკვეთება ყოველთვის იყო ჩემთვის ძალიან დიდი სტიმული, ძალა. მან ბევრი მტკინვეული და რთული წელი გაიარა მის თანამებრძოლებთან ერთად, თუმცა ამის მიუხედავად სიცოცხლის ბოლო წუთამდე ისინი იდგნენ ქვეყნის სადარაჯოზე და იმსახურებოდნენ საკუთარ ხალხს და ქვეყანას. დღეს ჩვენ ვიმყოფებით საქართველოს პირველი ეროვნული გმირის საფლავზე, ბატონი ჟიული შარტავას საფლავზე. ის იყო ადამიანი, რომელიც დაბადებული იყო მოწოდებით გმირობისკენ. ჩემთვის ძალიან საამაყოა და ძალიან დიდი პატივია მეკავოს ის პოზიცია, რომელიც ერთ დროს ეკავა მას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის სიცოცხლე, რომელიც მან გასწირა თავისი ქვეყნის და სამშობლოს სიყვარულისთვის ძალიან მალე ქართულ-აფხაზური ურთიერთობით და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით დაგვირგვინდება. საქართველო არის გმირების ქვეყანა. ბატონი ჟიული შარტავა კი ერთ-ერთი ნათელი მაგალითია ამისა. მისი თავგანწირვა უკვალოდ ნამდვილად არ ჩაივლის, იგი არის 27 სექტემბრის თავგანწირვის სულის ჩამდგმელი და ის უკვალოდ არ ჩაივლის ნამდვილად მშვიდობიანი გზით მოხდება აფხაზეთში დაბრუნება და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. საქართველოს ეროვნული გმირი, პოლიტიკოსი, სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწე ჟიული შარტავა 1944 წლის 7 მარტს სენაკში დაიბადა. აფხაზეთის ომის დროს 1993 წლის ივნისში ჟიული შარტავა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს და აფხაზეთის თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარედ დაინიშნა. 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემის დღეს გენერალ-მაიორი შარტავა უშუალოდ ხელმძღვანელობდა მთავრობის სახლის დაცვას, რა დროსაც სეპარატისტებმა თანამებრძოლებთან ერთად ტყვე დაიყვანეს და დახვრიტეს.